ენდორფინი, ესეთი ნივთიერება, ანუ შინაგანი მორფინი, რომელსაც გამოიმუშავებს ორგანიზმი და ამით წაახალისებს რომელიმე მოქმედებას ადამიანის, რომ მან მიიღოს სიამოვნება. როცა ადამიანი ამ სიამოვნებას ღებულობს გარედან სხვა რომელიმე ფსიქოაქტიური ნივთიერებებით, მაშინ ეს სისტემა ჩლუმდება. თუ არ ვავარჯიშებთ, ხო, მაგალითად ფიზიკურ ვარჯიშებს თუ არ გავაკეთებთ, კუნთი განილევა, ხო, ატროფირდება. თუ არ ვავარჯიშებთ, არ ვიკითხავთ, არ დავიმახსოვრებთ რაღაცას, არ ვისწავლეთ. ყოველდღიურად თუ არა კვირაში ერთხელ მაინც რაღაცა ახალს, თვინიც ჩლუმდება, მეხსიერებაც დუმდება და ასე შემდეგ. ასევე მოსდის ამ სიამოვნების სისტემასაც. თუ გარედან გამზადებული შემოდის ეს ფსიქოაქტიური ნივთიერება, მერე ეს უკვე გადაეჩება, დაჩლუმდება და აღარ ღებულობს ადამიანი ამ სიამოვნებას. რო აღარ ღებულობს სიამოვნებას, ამას ახლავს მთელი რიგი ფიზიოლოგიური და ფსიქოლოგიური მოვლენები. ფიზიკური, ჩვენ ლომბას არ ვამბობთ, აღკვეთას, ხო? აღკვეთის შემდგომ ირღვევა როგორც ფიზიკური პარამეტრები ორგანიზმის, იქ სხვადასხვა ჩივილები შეიძლება იყოს, ოფლის დენა, ცრემლდენა, ტკივილები სახსრებში, კუნთებში, დაჭიმულობა, კრუნჩხვები და სხვადასხვა პულსის აჩქარება, ნაწლავის მოქმედების გახშირება და ასე შემდეგ. ეს ფიზიოლოგიური და ეს არის ფიზიკური დამოკიდებულება. გარდა ამისა არის ყველაზე წამყვანი და მნიშვნელოვანი არის ფსიქიური დამოკიდებულება. ასეთ ადამიანს რო აღარ აქვს სიამოვნების მიღება, მას უვითარდება, რა თქმა უნდა, აპათია, პროსტრაციაში ვარდება, ანუ უხალისობა, აქვს დეპრესია, ანუ მელანქოლია, ცუდი აზრები, შავი, ხო, ასეთი. და ეს საკმაოდ ძნელი გადასატანია და დაუძლებელია.